ტყე მხოლოდ ხეები არ არის. ის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი რთული ეკოსისტემაა. ტყე ბუნებრივი საგანძურია, მრავალფეროვანი რესურსით, რომელიც მნიშვნელოვან როლს ასრულებს ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებაში. ტყე უზრუნველყოფს შეშას, რომელიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სოფლის დასახლებებისთვის, და მერქანს, რომელიც მნიშვნელოვანი ნედლეულია სამშენებლო ინდუსტრიაში. ტყე მდიდარია სამკურნალო თვისებების მქონე მცენარეებითაც: ყვავილი, ტვერი, ფოთოლი, წიწვი, გირჩი თუ ნაყოფი ფართოდ გამოიყენება როგორც ტრადიციულ, ისე თანამედროვე მედიცინაში. არ უნდა დაგვავიწყდეს ასკილი, რომელიც ტყეში მოიპოვება და რომელიც მდიდარია C ვიტამინით. გვირილა, პიტნა, ორკბილა, სამკურნალო ბალახების გარდა ტყეში ასევე იზრდება სოკოს სხვადასხვა სახეობა, რომლებიც არა მხოლოდ საკვები პროდუქტი, არამედ სამკურნალო თვისებების მატარებელია. ტყეში გვხვდება ჟოლოც, მაყვალიც, მოცვიც, თხილიც, წაბლიც, კაკალიც და პანტაც, რომლებიც პირადი მოხმარების გარდა ღირებული კომერციული პროდუქტებია. იმისათვის, რომ ტყე მუდამ ადამიანის სამსახურში იდგეს, კრიტიკულად მნიშვნელოვანია მისი მოვლა, დაცვა და სწორი მართვა. იცოდე, რატომ არის ქართული ტყე უნიკალური. ეროვნული სატყეო სააგენტო.